Gripis virusis simptomebit gorshi khalakis baushta saavadmqoboshi patsientebis mimartvianoba mimata. Bolo tsnobebit klinikashi 35 baushi mkurnalobs, mat shoris arian akhlshobilebi ekimebi mdgomareobas sagangashos ar utsodeben, tumtsa mokhalakebs rekomendatsiebs azleben. Gripis virusis simptomebit mokhalakebis samedicino datsesebulobebshi mimartvianoba sagznomlad imata tskhinvalshits. Tamaradvadze detalebit. Sezonuri gripis shemtkhoveba imata shesabamisad gaizarda poliklinikebsa da saavadmqopoebshi zeda sasuntki gzebis infektsiebis damakhasiatebeli chivilebit patsientebis mimartva. Am droistvis klinika Iavnana Mediši sezonuri virusis damakhasiatebeli simptomebit 35 patsientia motavsebuli. Artsert matkans sagangasho mdgomareoba ar aghenishneba. Isini qoveldghiurat shesabamisi mkurnalobis kurs gadian. Klinikashi amjamat kidav mkholod 2 patsientis migeba sheuzliat. Ekimebi virusuli infektsiebis mateba დაკავშირებით საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ და აცხადებენ რომ სეზონური გრიპის შემთხვევების შემოდგომა ზამთრის პერიოდს ახასიათებს. მომართვიანობა გახშირდა ძირითადად ვირუსული ინფექციის ფონზე, სადაც გამოხატულია ზედასასუნთქი გზების წვავე ინფექციის კლინიკური ნიშნები და არის შემთხვევები უკვე გართულებული პნევმონიით. ასეთი პაციენტები ყოველთვის წვებიან სტაციონარში, უტარდებათ მომსახურება, ხოლო არამძიმე პაციენტი, რომელიც ხშირად სხვათა შორის ესეთი შემოდის სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ მოყვანილნი, უტარდებათ ამბულატორიული დახმარება და შემდეგ გზავნით ისევ ბინაზე. ხოლი ჩემოვიყვანეთ, მეოთხე დღე აქვართ და უტარდება ინგალაციები, გადასხმები და ნევსებს უკეთებენ. ზედასასუნთქი გზების ინფექციების მატება 2015 წლის მე-40 კვირიდან დაიწყო და მიმდინარე წლის მე-20 კვირის ჩათვლით გაგრძელდება. რისკჯგუფებში ბავშვები, ფეხმძიმეები, ხანდაზმულები და ქრონიკული დაავადებების მქონე პირები შედიან. როგორც საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი მარი გიუნაშვილი ამბობს, საავადმყოფოებს ლაბორატორიულად გორის და გორის რაიონის მასშტაბით 29107 ადამიანმა მიმართა. აქედან 3993-ს ზედასასუნთქი გზების ინფექცია დაუფიქსირდა. Da 2827 კი სტაციონარში მოთავსდა. ჯანდაცვის ცენტრში ეპიდემიის საფრთხეს ვერ ხედავენ, თუმცა მოსახლეობას პრევენციული ღონისძიებების ჩატარებას ურჩევენ. დაავადებულები პირველივე ნიშნების გამოვლენისთანავე დარჩნენ სახლში და ამით თავიდან აიცილებენ ვირუსის გავრცელებას საზოგადოებაში და გართულებებს საკუთარ ჯანმრთელობის მხრივ. თუ რაიმე უჩვეულოში ამტყობენ თავს და განსაკუთრებით ეს ეხება რისკ ჯგუფებს, მათ აუცილებლად სპეციალისტს მიმართულ. Sezonuri virusis matebaze saubroben okupirebul tskhinvalshits. Ekimebi atskhadeben rom bolo periodchi bavshobis mdzapri khvelis gamo mshoblebisgan bevri mimartva shevida. Tumtsa rogorc medikosebi ganmartaven virusis saptxes ar tsarmoadgens. Isini mosakhlaobas mouzodeben rom virusis damakhasiatebeli simptomebis aghmochenis shemtkhovashi droulad mimarton ekims. Ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მშობლებისგან ბავშვების მძაფრი ხველების გამო ძალიან ბევრი მომართვა შემოვიდა. ეს ვირუსი სეზონურია, მას მშრალი და ხანგრძლივი ხველა ახასიათებს, თუმცა ამის გამო ნერვიულობა აღიარს, რადგან ვირუს მხოლოდ ხველა ახასიათებს, ტემპერატურის მატება კი არა. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ხველა ორ კვირაზე მეტხანს გრძელდება, ჯობია მიმართოთ თქვენი ბავშვების პედიატრს და მკურნალ ექიმს. ვირუსს მაღალი ტემპერატურა, საერთო სისუსტე, თავის ტკივილი და ხველა ახასიათებს. მედიკოსები პაციენტებს ჰიგიენური ნორმების დაცვას, ვირუსული ინფექციის სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში კი სამედიცინო დაწესებულებებში დროულად მიმართვიანობას ურჩევენ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, ყოველი წლის ზამთარში მსოფლიოში გრიპით 10 მილიონზე მეტი ადამიანი ავადდება. სეზონური გრიპი სწრაფად ვრცელდება და ზოგჯერ ეპიდემიის ან პანდემიის სახეს იღებს.